მე ახლა მოვედი ელენასთან, რომელსაც 6 შვილი ჰყავს. 2 გოგონა და 4 ბიჭი. უფროსი გოგონა გვანცა 13 წლისაა, უმცროსი კი 4 თვის მარიამია. ელენა და მისი მეუღლე არ მუშაობენ, აი აქ ამ კოტეჯში, ნაქირავებში ცხოვრობენ. და ვიდრე აქ მოვიდოდი, ელენამ რამდენჯერმე დამირეკა მოსვლა რომ არ გადამეფიქრებინა, თუმცა მართლა არ ვაპირებდი გადაფიქრებას. ყველაზე მეტად, როგორც მითხრა, გვანცა მელოდება, რომელსაც ძალიან უყვარს წიგნების კითხვა და მე მასთან ბაკურსულა კაურის გამომცემლობის საჩუქარი მომაქვს. მოკლედ მოდი, არ დავყომდეთ, შევიდეთ სახლში და გავიცნოთ ჩვენი პატარები. Bravo, Katkar, how Kat? როგორ ახარ? გადმოიღე შენს და წაიღე სახლში. წაიღე. Subukira. ძიმეა, არ წამოვიღოთ ძიმეა. კეთილი იყოს ჩვენი ფეხი თქვენთან. როგორც ელენამ მითხრა, მე გვანცა განსაკუთრებით მელოდებოდა, რადგან მასთან ბაკურსულა კაურის გამომცემლობის საჩუქარი მომაქვს. მოდი გვანცა ჩემო კარგო. მოდი. ადი არა უშო. მოკლედ ძალიან მინდა გაგესაუბრო ამდენი ბავშვი. როგორ ახერხებ ელენა, აი ძალიან მიკვირს ხოლმე მრავალშვილიანი დედების. როგორ ახერხებ ამათ აღზრდას, გაზრდას, მოვლას, გზაზე დაყენებას. მარტო სოციალური გვაქვს სოციალური დაუცველები ვართ. ეს გვაქვს შემოსავალი და თუ რამე სიმუშავის ჩემი მეუღლე ძალიან ცირედია, მაგრამ როგორღაც გაგვაქვს თავი. ჩვენ დიდი პრობლემა არის სახლი. სახლი ჩვენი არ არის ყოველდღე. სასამართლოებში გვიწევს სიარული, გვიჩეულა მე პატრონე. ეს სახლი გაიყიდა აუქციონით. ცხოვრობთ დროებით, დიახ, რადგან გაყიდულია და სხვისია. ჩაწერის. ეს არჩევნები და მსგავსი რამეები არ მინდა. მაინც ამოვჭრით ასეთ რამეებს და ამიტომ მოდი ხა თავიდან და ყავს 6 შვილი. როგორია მათთან ურთიერთობა ყოველდღიურად? როგორ ახერხებ მათ გაზრდას, აღზრდას? აი რომ მითხრა, მე ძალიან მიკვირს მრავალშვილიანი დედების, რომ როგორ ართმევენ ხოლმე თავს ყოველდღიურად ბავშვებთან ურთიერთობას. შენთვის რა როგორია? შენი შვილების გვერდით ყოფნა და შენი ერთი დღე მათ გვერდით. ძალიან ხაძვილად გაგვაქვს თავი. ბევრნი რო არიან ერთმანეთს ოვლიან. გვანცა მეხმარება გვანცა მარიამის აღზრდელი.
აჰა, ესე იგი მარიამის აღზრდელი გვანცაა. კი, ნელა დადიხნიერთ კი. მარიამ კი. ბავშვებიც მიყვარს და დედაც. შენ სკოლაში სწავლობ, ხო? მე თეამ მასწავლებელმა დამაკავშირა ახლა თქვენთან და ძალიან კარგი საქმე გააკეთა თეამ, რომ თქვენი თავი გამაცნო. ვიცი რომ სწავლაც გიყვარს. როგორ ახერხებ რომ ისწავლო კიდეც, სკოლა არ გააცდინო და სახლში დედასაც დაეხმარო? დაჭიქი. ჩვეულებრივად არც ისეთი რთულია, ბავშვები დავალებებს თვითონ წერენ? არა, დავალებებს თვითონ არ წერენ. გიორგი ახლა შევიდა სკოლაში და ბექა თვითონ ჯერჯერობით ვერ წერს დავალებებს. და მე თავიდანვე სკოლიდან მოვდივარ, წერას ვიწყებ და მალე ვასრულებ. და შემდეგ ჩემს ძმასაც ვეხმარები და ოჩახ, კარგი გოგონა ხარ. აი, შენ ვინ გინდა გამოხვიდე მომავალში? არ მაქვს ჯერ დაგეკმილი. რომელი საგნები გიყვარს? მე ქართული მიყვარს. და მე ერთ-ერთი. ქართული გიყვარს? ძალიან კარგი. ელენე, ვინ გეხმარებათ ხოლმე? აი, თქვენ ოჯახის წევრების გარდა, ან მეზობლებს, ან ახლობლებს, თუ გაუმართავთ თქვენთვის ხელი? მეზობლები ხარებიან ძალიან. ხშირად გეხმარებიან? კი. აი, ამ სახლზე რას მეტყვი? ახლა აქ ცხოვრობთ, ხო, ელენე? და მაგრამ ეს არ არის თქვენი, ესეც შეიძლება აღნიშნოთ და ძალიან კარგი იქნება თუ კი თქვენი ჭერი გექნებათ. ნამდვილად კი, ამდენი ბავშვებით. ამდენი ბავშვით გარეთავ. და თქვენ ქირის თავით აღარა გაქვთ არა, რომ ქირა იხადოთ? ამის საშუალებაც არ გაქვთ. არ გვაქვს. აი, მოკლედ ვინც ახლა გვისმენს და ხედავს აქაურობას, უყურებს აი ამ ბავშვებს და შეუძლია დახმარება. ძალიან ვთხოვთ ყველას რომ აუცილებლად გამოიჩინონ გულმოწყალება და გულისხმიერება. მით უმეტეს ძალიან კარგი ბავშვები არიან, ასეთი ლამაზები და კარგები, აუცილებლად ჭირდებათ კარგი განათლება და საკუთარი ჭერი უპირველესად, რომ კარგ ადამიანებად აღიზარდონ და შემდეგ სხვების დახმარება და ხელის გამართვა შეძლონ. ველოსიპედი გყავს? გაფუჭებულია. ანუ ვეღარ სეირნობ ველოსიპედით, ვეღარ აკეთებ. ალბათ ძალიან გინდა ხო მყავდეს ველოსიპედი? შენ ვინ უნდა გამოხვიდე რომ გაიზრდები? მეხანძრე მინდა მაგრამ და რატო მეხანძრეობა? ხალხის დახმარება მინდა. ხალხის დახმარება გინდა? ეს არის მართლაც ბედნიერება, მრავალშვილიანობა და თან ასეთი კარგი ბავშვები. შენ ამ წუთში რა გჭირდება? აი საზოგადოებას რას ეტყვი? რა არის შენთვის ახლა მნიშვნელოვანი, მით უმეტეს მოდის სამთარი. როგორ აპირებ აი ამ ჭერქვეშ ცხოვრებას? რა არის შენი ყველაზე დიდი საწუხარი და პრობლემა ახლა? ხასიცივე მოდის ელემენტარული ფეჭი რომ გამათბობელი რომ დავდგათ სახში გაზი ჩვენ არა გვაქვს. შუქზე ვართ დამოკიდებულები და ფეჭზე. შუქი გვაქვს ახლა და შეგვიძლია რომ პლიტა ჩავთოთ სანამ რომ ბავშვები არ დაწივნიან, ბავშვები ადვილად ცივდებიან, რადგან სინესტია და ეს პირობებია. შეშა გვაქვს, გამგეობა მოგვიტანა კი. შეშა გვაქვს. და ახლა შეშას იყენებ, მაგრამ შუქი მაინც დენი მაინც გჭირდებათ, ხო? ფეჭი გვიდგას მთელი ზამთარი. ფეჭი ზამთარ ზაფხულ ფეჭი გვინდია. ბავშვებს ყოველდღე დავანავნდათ და მოვა. კი. არის აქ პირობები ან აბაზანა რამე? წყალს ვათმობთ და აბანოში. ბავშვები ხომ არ ავადობენ ელენა? შეიძლება თავამყოფობენ რადგან ესეთი პირობები რო არის. თვიდან თვემდე მაღაზიაში ვიღებთ ნისიათ და რო გვერიცხება მე რა ვიხდით. სახლი გვინდა ნამდვილად. ყველაზე მეტად ჭერი გჭირდება. ბავშვები რომ გაიზრდებიან, უკვე აი ასე ერთად ვეღარ დაწვევიან, ხომ ასეა? არა, ესე ვერ დაწვევიან ნამდვილად. ეხლა კი ატანან ერთად, მაგრამ პროდუქტს თუ დაგვეხმარებიან, ძალიან გაგვეხარებენ. რომ საკვები ყველაზე მნიშვნელოვანია ახლა თქვენთვის მე როგორც ხედავ. კი. მარიამის პამპერსი ან ჰიგიენა. როგორ ხმამაღლანი მიხათ? პამპერსი მარიამისთვის ამერტება. პამპერსი. ანუ ის რაც პატარა სჭირდება და საკვები. მოკლედ ელენას ძალიან უნდა ბავშვებისთვის საკვები. აი ეს არის ახლა მისთვის ყველაზე მთავარი. ასე დამთავრდა ჩემი სტუმრობა ელენასთან და მის ბავშვებთან. დიდი მადლობა ამ რუბრიკის ფინანსურ მხარდამჭერს ბიზნესმენ დიმა გვაზავას.
და ასევე როსტოვის ქართულ სათვისტომოს. მე აქვე უნდა ჩამოგითვალოთ ის სახელებიც, რომლებმაც ამ კეთილსაქმეში დღეს აგრეთვე მიიღეს მონაწილეობა. რამდენიმე სახელი მეორდება. მაკა ტოტოღაშვილი, თეონა ბრეგვაძე, გვანცა ჩიხლაძე, თამთა ნოზაძე, ხათუნა ნიკურაძე, ხათუნა მეტრეველი და მანანა ცუცქირიძე. ძალიან დიდი მადლობა მათ და მიხარია რომ კეთილი ხალხი აი ამ საქველმოქმედო რუბრიკისთვის ამ სიუჟეტის ჩასაწერად ძალიან ბევრი გროვდება ხოლმე ჩემ გარშემო ძალიან დიდი მადლობა მათ გარეშე მართლა ვერაფერს გავხდებოდი. დიდი მადლობა ყველას. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.